19 მარტი დიდი ქართველი რეჟისორის და კინოოპერატორის ვასილ ამაშუკელის დაბადების დღეა. მწვანე ყვავილას საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში დღეს მის ხსოვნას კიდევ ერთხელ მიაგეს პატივი. ისაუბრეს ვასილ ამაშუკელის ღვაწლსა და დამსახურებაზე ქართული კინემატოგრაფიის განვითარების საქმეში. რეჟისორის ფილმებიდან დღემდე შემორჩენილია მისი ერთადერთი სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში, რომელიც 1912 წელს გადაიღო. ღონისძიებაში მონაწილეობა 12 მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების მოსწავლეებმა მიიღეს. სპეციალურად ამ დღისთვის ქუთაის კინორეჟისორი გოგი დოლიძე სტუმრობს. მნიშვნელოვანია ჩვენთვის ვასილ ამაშუკელის ეს იუბილე, რადგან ის გახლართ ის ადამიანი, რომელმაც პირველად გადაიღო ფილმი, სრულმეტრაჟიანი ფილმი. ეს მოხდა ქუთაისში, ქუთაისიდან დაიწა ფაქტიურად ქართული კინოსაკვანი და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ჩვენ გავაგრძელებთ ამ ტრადიციას, სათა თაობებს ახსოვდეს და ბატონ გოგის იდეას, როდესაც მან აღნიშნა, რომ შეიძლება გავაკეთოთ ფესტივალი, ძალიან საინტერესო იდეა, რადგან დავანახოთ ყველას, რომ აი ქუთაისი არის ერთ-ერთი ძლიერი ამ მიმართულებით და ამ სფეროში. პატივი მივაგეთ გამოჩენილ ქართველს, ჩვენ თანაქალაქეს, ბატონ ვასილ ამაშუკელს. დღეს მისი დაბადების დღე არის. მოგეხსენებათ, ეს არის ქართული კინორეჟისორის, ქართული კინოოპერატორი, რომელმაც შექმნა და დაუწყარია, ასე ვთქვათ, კვალი დატოვა ქართული კინემატოგრაფიის განვითარებაში. დაგრევადრელი ღონისძიება ფართო მასშტაბით აღინიშნება და რამოდენიმე წელია უკვე აღნიშნულ ღონისძიებას ეხმაურება იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია, დღეს 12-ე მუნიციპალიტეტი და ჩვენ მოვიწვიეთ ახალგაზრდები, რათა ისინი კიდევ უფრო კარგად გაეცნონ ბატონი ვასილის შემოქმედებას, პატივი მიაგონ მის ხსოვნას და იცოდნენ, თუ ვინ იყო ეს პიროვნება და როგორია მისი ღვაწლი. ეს გრძელდება უკვე 51 წელია და თქვენ მე ვერ დამისახელებ სხვა ასეთ შემთხვევას და ნიშნავდა რომ არ იყოს ახლა მოცული კაცი ხო არა ვარ არა და მთავრად ვთავრია თქვენ დააკვირდებით აი შარშან რამდენი ხალხი იყო წეს რამდენი ხალხია აი გუბერნიამ უკვე გაზარდა მასშტაბი ამ რაიონებისა და ამიტომაც მინდა რომ ეს უკვე გაგრძელდეს და გაისად უკვე გაძლევთ სიტყვას ჩვენ მოვიპატიჟებს ანუ გუბერნიამ მოიპატიჟებს უკვე ქვეყნის ყველა რაიონის თითო სკოლას